საქართველოს ანტიკორუფციული პალატა ბათუმის ბაღების გაერთიანების მონიტორინგს იწყებს. პალატა გაერთიანებიდან ინფორმაციას გამოითხოვს და შემდგომში შეისწავლის. პატა შავაძის ინფორმაციით სახელმწიფო შესყიდვებში შეუსაბამობაა და დასაქმებულებს დევნიან. იგი საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს და პროკურატურას მიმართავს, რათა ბათუმის ბაღების გაერთიანების საქმიანობით დაინტერესდეს. შავაძის ბრიფინგს დღეს მეექვსე ბაღის ყოფილი გამგე ესწრებოდა. ლიანა თავაძე მის გათავისუფლებას უკანონოდ მიიჩნევს და გაერთიანების გამოცემული ბრძანების გაბათილებას ითხოვს. ლიანა თავაძეს ბრალი ადმინისტრაციულ გადაცდომაში დადეს. კერძოდ კი ბაღების გაერთიანების იურისტის თქმით, იგი 6 თვის განმავლობაში ხელფასს ურიცხავდა ადამიანს, რომელიც ბაღის თანამშრომელი არ იყო. თავაძის თქმით, მას ფაქტი გამოეპარა და ხარვეზი გაერთიანებას თავად უნდა გაეკონტროლებია. ბათუმის ბაღების გაერთიანების პოზიციას მომდევნო გამოშვებაში შემოგთავაზებთ. ჩვენთან შემოსული არაერთი ინფორმაცია აღნიშნულ სეგმენტში არსებული კანონ დარღვევების თაობაზე. შესაბამისად, ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით აღნიშნულ გაერთიანებაში ადგილი უნდა ჰქონდეს კანონ დარღვევებს სახელმწიფო შესყიდვების კუთხით, საფინანსო ეკონომიკური საქმიანობის კუთხით, ასევე მუშა-მოსამსახურეთა უკანონო და უსაფუძვლო დისციპლინური დევნის კუთხით. მე მინდა ვთხოვო საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის აჭარა გურიის შესაბამის სტრუქტურულ ქვედანაყოფს დღეიდანვე დაინტერესდნენ და შევიდნენ მოცემულ გაერთიანებაში. ვარ უსაფუძვლოდ განთავისუფლებული. საფუძველი გახდა ის, რომ ჩემს მიერ იქნა მიწოდებული არასწორი ინფორმაცია, ესეც მექანიკური შეცდომა არის, მაგრამ ხომ არსებობს ზემდგომი, რომელმაც უნდა გადაამოწმოს ეს ყველაფერი და მართებულად უნდა აწარმოოს საქმე.